Zestapon și sopel pirveli suiris administrațiul erteul și zlieri carisgan dazarale bulogeas, romesat sahli sahuravim nișnulovna dauzienda, problema mogoare buliax, sahuravis demontajista montajista mușaua birogorstviton me patrone goobneba, merisgan gamogzaunilma brigadam ordreșida asrula. Zalien didi madlobelivar karma, mohsa sahuravis aia tot, gușin din moviden ordreștina da. Pice visi mușe vis, ma do beli varo ordreș ies ca a câte scola pe mi-ar velo de bude amasro, a se strapat ca a câte bune. Didi ma do beli var meris, tavrobis, romes ca mi câte. Ucoi dasrule buli sa mușa obis monitoring zeim ope buda municipalitatis meri Vasil Guelesiani, vice meri Gheorghe Ciuheli da meris Armomad Geneli, pirveli suiris administrațiul erteulși Gela Capanadze. Mat socialurat dauțuel ojaqs kulav gverdit dgoma da dahmareba aghutkves. Vimqopebit ekhla ert-ert chven mokhalakistan sopel pirvel suirshi vart socialurat dauțuelia Kalbadoni Limanskaya, romelsats 11-14-is Sudma amindeba da grigalma dauziena sakhlis sakhuravi da moglet chveni zalebit gadaukhuret ekhla jolobebi eri darchenili da gaaketeben amavdroulat nakhet ro ar khonda sakharbielo mdgomareoba movatanine chesha da ase ro chesha akt sakhuravi akt amzamtars gaitanen da samomavlodat sul kontaktchi vart da shezlebis dagvarat Atunci unda ichneva ce inda guerchit goma aseti adamiene bismart. Apa privat coveltui sucer tahlareba socialura tauciel musahleobas da. Kshechiruebul musahleobas am concretul magalice getuit ron. Karma am tsinas dreepsi ca ahoțirebul mastichiul la molina. Tetknist flianat da aziana sa აღნიშნული მოქალაქის სახურავი დემონტაჟი და მონტაჟი მოხდა ძალიან ოპერატიულად ორ დღეში. Stichii ședegat Zestepunis municipalității sul tormeti obiecti da zien, da matșorisa saerto sa tchorebeli, administrațiului șenoba da kerzo sahlebi. Hvela matgani șem tchova și zieni sahura smiadga. Rogorc cu itresta zarale buli tormeti ojahidan, odhi matgani sa kutari zalebit, veruzrunul cop sahura vi sahdgani samușaueps. Rașit mat specialul a cecnili merii samușaueps gupida ehmareba. Tanarcenir vișem tchova și mhod gada huristuis, hvela sa ciro masala gada ecemat. Ცნობისთვის საქართველოს მთავრობის განკარგულებით სტიქიური მოვლენების შედეგად სალიკვიდაციო ღონისძიების განხორციელების მიზნით 20 მილიონზე მეტი ლარი გამოიყო. აქედან ზესტაფონის მუნიციპალიტეტისთვის 170.000 ლარია განსაზღვრული. Როგორც გვეუბნებიან, უკვე აქტიურად მიმდინარეობს სტიქიის შედეგად დაზარალებულთა დასახმარებელი სამუშაოები და ეტაპობრივად ყველა მათგანს მოგვარდება შექმნილი პრობლემა. Șorena Vardosanidze, Sopel Zevridan, ert-erti matgania, visac 4-dghiani zlieri karis shedegat, sachorebeli sakhlis sakhuravi sagrdznoblat dauzianda. Problemis droulat mogvarebis miznit, mas Terjolis municipalitetis khelisuflebam shesabamisi gadasakhuri masala adgilze gadasca. Gagvazarala stikhia, gadagvikhada sachorebeli sakhli, sadats chovreba ar sheizleboda, chaerto Erjolis municipalitetis meria, strapi reagirebit, mobitana sahlis sahuravi da amzamtarshi shevzleb tskhovrebas mshvidobit. Rogorc Terjolis meris movaleobis shemsrulebeli spektrtan ganmartavs stikhiis shedegad dazaralebuli mosakhleobistvis gadasakhur masalas Shorena Vardosanidzis analogiurat qvelais mokhalake miigebs, romelsats amis saqiroeba daudga. Municipalitetis mosakhleobistvis gadasakhuri masalis darigeba daqebulia da dazianebuli sakhuraobis aghdgenis miznit mis adgilze mitanas khelisuflebis tsarmomadgenlebi uzrunvelqopen. Zlierma karma dagvingria satskhorobeli sakhli gagvinadgura da adgilobrivima khelisuflebam droulat qolanairat dagvekhmares movidnen qolanairat gvertsi dagvidgen da dghes qolanairi masala rats undo da qolaperi saqirebis mogvitanes da dagvidgen gvertsi da qolanairat gvidgilarien da ravits zalyan qvaqopilebi vart da qolaperi aketeben rogorc saqiro ares. Procesi Manucha Robakidzestan ertat, chartulebi arian meris muadgile, Mirza Kochiashvili, sakrebulos tsevrebi da adgilobrivi tvitmartvelobis tsarmomadgenlebi. Isini dazaralebul ojakhebs khvdebian da mat problemebs piradad etsnobian.
როგორც ცნობილია, თერჯოლასა და მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში 113-ამდე შენობა ნაგებობასა და კერძო სახლს გადაეხადა სახურავი. Მერიის სპეციალურმა სამუშაო ჯგუფმა ზარალი აღრიცხა და დათვალა. დაიგეგმა შემდგომი ღონისძიებები იმ პრობლემების მოსაგვარებლად, რომელიც სტიქიამ გამოიწვია. Ძლიერი ქარის შედეგად თერჯოლის მუნიციპალიტეტში მთლიანად დაგვიზიანდა 113 შენობა ნაგებობის სახურავი. Პრემიერის გადაწყვეტილებით მყისიერად იქნა თანხები გამოყოფილი და იმ ადამიანებს, ვინც თვითონ შეუძლიათ რომ გააკეთონ და გადახურონ უკვე დავიწყეთ მასალების მიტანა, ჩვენი ჩართულობით რამდენიმე დღეში სრულიად აღვადგენთ. Premier-ministris გადაწყვეტილებით მუნიციპალიტეტებში სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებების განხორციელების მიზნით 19.695.000 ლარი გამოიღო. Გარდა ამისა, სტიქიის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის კომპენსაციის გასაცემად მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 1.460.000 ლარი დაიხარჯება. Თავრობის განკარგულების შედეგად თერჯოლის მუნიციპალიტეტისთვის 530.000 ლარია გამოყოფილი. Პირველი თებერვლიდან ზესტაფონში სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში მოსახლეობასთან შეხვედრები იწყება, რომელიც 10 თებერვლამდე გაგრძელდება. Მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად, სადაც მოსახლეობა თავად ირჩევს პრიორიტეტებს, საერთო კრებები დაბა შორაპანსა და 59 სოფელში ჩატარდება. Დასაფინანსებელი პროექტებით განსაზღვრულია სასმელი წყლისა და სარწყავი სისტემების მოწყობა, გაკეთება ასევე სანიაღვრე არხები, ნაპირსამაგრის სამუშაოები, გზები და გზისპირა მოსაცდელები, ტროტუარები, ხიდები, გარე განათება და სხვა. 2023 წელს მცირე ინფრასტრუქტურული პროექტების დასაფინანსებლად ზესტაფონის მუნიციპალიტეტს 832.000 ლარი გამოიღო. Მერიის ოფიციალურ Facebook გვერდზე განთავსებული ინფორმაციის თანახმად პირველი ადმინისტრაციული ერთეული, სადაც საინფორმაციო საკონსულტაციო შეხვედრა ჩატარდება, ძირულაა. Სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში საერთო კრებები ძირულის ადმინისტრაციული ერთეულის ტერიტორიაზე 1 თებერვალს არის დაგეგმილი. Ამ დღეს მოსახლეობა თვითონ აირჩევს პროექტებს. Ასეთი შეხვედრა მოხდა, შეხვედრები უფრო სწორად მოხდა 2022 წლის თებერვალშიდაც. Მოსახლეობის მიერ შერჩეული საკითხებიდან განხორციელდა სოფლისათვის რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი. Მათ შორის ბეტონის საფარი დაიგო სოფელ ვაშპარიანში, ღვერგში, დიდგანთიათში, ისქანით მოშანდაგდა სოფელ აჭარის ზედაწევი და პატარა განთიადის საუბნო გზები. სანიაღვრე არხი და ნაპირსამაგრის სამუშაოები ჩატარდა სოფელ ქვედაწევაში. Სულ რამდენიმე დღეში დაიწყება გზის გასუფთავება და მთისქანით მოშანდაგება სოფელ ელაძისეულში. 2022 წელს სოფელ ძირულათში დამონტაჟდა დიდი ტევადობის ორი ავზი და ამით სოფელ ძირულის მოსახლეობას განსაკუთრებით ზაფხულში მოეხსნება სასმელი წყლის პრობლემა. ესეც იყო გათვალისწინებული 2022 წლის სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში. Ჩვენ არ ვჩერდებით, ბევრი კეთდება, მაგრამ გასაკეთებელი ძალიან ბევრია კვლავ. Მინდა ვისარგებლო თქვენი ეთერის მეშვეობით, წმინდა ნინოს დღესასწაული მიულოცო მოსახლეობას და აქვე მადლიერება მინდა გამოვხატო ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მერიის მიმართ, ასევე ჩვენი ძირულის ადმინისტრაციული ერთეულის მაჟორიტარი დეპუტატის ბატონ თემურის მიმართ. ის ყოველთვის ჩვენს გვერდით არის, მაგრამ მერიის და საკრებულოს თანადგომა ჩვენ ამ პროექტებს ვერ განვახორციელებთ და ასევე მადლიერება მინდა გამოვხატო მოსახლეობის სახელით კეთილმოწყობისა და დასუფთავების სამსახურის მისამართით. და აქვე მინდა დავამატო ერთი სასიამოვნო ინფორმაცია: ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიამ გამოაცხადა ტენდერი და სულ რამდენიმე ხანში დაიწყება გზის რეაბილიტაცია ძირულაში რკინიგზის სადგურის ტერიტორიამდე. ესეც სასიამოვნო საჩუქარი იქნება მოსახლეობისათვის. 27 იანვარს საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია მოციქულთა სწორის წმინდა ნინოს ხსენების დღესაღნიშნავს.
Კაბადოკიელი ნინო ღვთისმშობლის მიერ ბოძებული ვაზისჯვრის საქართველოში ჯავახეთის მთებით 383 წელს შემოვიდა. Სამი წლის შემდეგ კი მისი ქადაგებით სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა გამოცხადდა. Საქართველოს კათალიკოს პატრიარქის თქმით, მართლმადიდებელ ეკლესიებს შორის ერთადერთია საქართველოს ეკლესია, რომელიც მოაქცია ქალმა. Წმინდა ნინოს ხსენება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია წელიწადში ორჯერ დღესასწაულობს. 1 ივნისს მისი საქართველოში შემოსვლა აღინიშნება, ხოლო 27 იანვარს გარდაცვალება. დღევანდელი დღის მნიშვნელობა ძალიან დიდი არის ჩვენი ქვეყნისთვის, სრულიად მართლმადიდებლური სამყაროსთვის. წმინდა ნინო არა მარტო ქართველების უსაყვარლესი წმინდანი არის, არამედ მთელი მართლმადიდებლური სამყაროს. ყველა პატივს სცემს, ყველა პატივს მიაგებს დღეს, მისი ხსენების დღე არის და აი მისი პატივისმცემლები ყველა ეკლესიაში ვიკრიბებით. ულოცავ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდეს და უნეტარეს ილია მეორეს, შეეწიოს წმინდა ნინოს ლოცვა იმ ქვეყნიური ეციური საქართველოდან, გვაძლიერებდეს. ჩვენ მეუფე მელქისედექს ულოცავ, ღმერთმა ჯანმრთელობა მისცეთ. სრულიად მარგვეცად უბის ეპარქიის სამღვდელო დას, სამონასნო დას, ერთი საქართველოს წმინდა სინოდის მდელთავრებს და მრევლს ულოცავ ყველას. წმინდა ნინო არის ჩემი სწრაფშემწე და შემსმენელი, ამიტომ განსაკუთრებული გრძნობა გამაჩნია ამ დღესასწაულის მიმართ. მე მინდა უსურვო ყველას მიულოცე სრულიად მართლმადიდებელ სამყაროს ეს უდიდესი დღესასწაული და დღეს კიდევ ერთხელ მოკრძალების შემთხვევით წმინდა ნინოს ქართველთა განმანათლებელ სული წმინდის ქნარ ნინოს, რომ დაიცვას და დაიფაროს მისი ნატერფალი ქართული მიწა. Ravat da este arit, colas mi-a luat sau gulita sol. Zvidanino paradis, clienat sa cartfelos.